ძალოს თუ ვისო? დალის. არა, არა, ძალოს. თქვენი დიკრეს. ეს არის ყველაზე ლამაზი პოლიციის შენობა. მე შემიძლია ვთქვა, მთელ სოფლიოში მე ბევრი პოლიცია, ბევრი ქვეყანა ვინახია და ასეთ ლამაზი პოლიციის შენობა მე არსადარ შემხვედრია. მე გაუცებელი ვარ. მადლობა. დიდი მადლობა ყველას. ბატონო, ანუ რუსულა თუ შეიძლება ძალიან გხოთ. მიხდება, რაც არის ამ რევოლუციისა და არის რომ შეაფასოს თუ რა ეს გავლილი 8 წელი. მე როგორც პოლიციის ხაზით შევასწავლე, მე ვარ ბედნიერი რომ ყველა ქართველი ხას უსვა ამაყობს საქართველოს პოლიცია არის ერთ-ერთი ყველაზე კაი პოლიცია მსოფლიოში და ამას აღიარეს თითქმის მთელი მსოფლიო და მთელი მსოფლიო მათ შორის ჩვენი არაკეთილმოსურნეები და ქართველები ამაყობენ რომ ყავს სამაგალითო პოლიცია ეს არის ჩემთვის ძალიან საამაყო და ამით ვამაყობ ისევე როგორც საქართველობა გახდა საამაყო თემ მსოფლიოში და ეს არის ყველაზე დიდი მიღწევა ვარდების ევოლუციის.